მუშაობის დონე 2017 წელს 13.9%-ია, საკტატის თანახმად წინა წელთან მიმართებაში კლება 0.1%-ული პუნქტია. უწყებაში ირწმუნებიან, რომ როგორც ძველი, ისე ახალი მეთოდოლოგიით, ბოლო 8 წლის განმავლობაში მუშაობის დონე კლების ტენდენციას აჩვენებს. სტუმართან ერთად გავაგრძელებთ თემაზე საუბარს გოგიტა თოდრაძე, საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელი დირექტორი, გვერდდება პირდაპირ ერთერში. მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში გკითხავთ, მოდი დავიწყოთ პირდაპირ კრიტიკით, რაც დღეს დაიმსახურა ახალი მეთოდოლოგიით გადაანგარიშებულმა მაჩვენებლებმა. რატო შეიცვალა მეთოდოლოგია? მოგესალმებით, მივესალმებით ელემაყურებელს და მადლობას გიხდით სტუდიაში მოწვევისთვის. როგორც დღეს განაცხადეთ, 2017 წლიდან სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა განახორციელა სამუშაო ძალის გამოკვლევაში ფუნდამენტური ცვლილებები. როგორც მოგეხსენებათ და რამდენიმე დღის წინ დავაანონსეთ კიდეც, სასტატვა 2014 წელს ჩაატარა საყოველთაო აღწერა, რომლის შედეგებიც, ასე ვთქვათ, 2016 წლის ბოლოს უკვე ხელმისაწვდომი იყო და შესაბამისად 2017 წლიდან ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა, რომ სამუშაო ძალის კვლევაში უახლესი აღწერის მონაცემები გამოგვეყენებია. ანუ ეს მაჩვენებელი უფრო ზუსტია? რა თქმა უნდა, აქამდე გამოიყენებოდა 2002 წლის მონაცემები. და შესაბამისად ეს მაღალ საიმედოობას უზრუნველყოფდა და ამ საიმედოობაზე აქცენტს ვაკეთებ გამომდინარე იქიდან, რომ აღნიშნული მაჩვენებელი ძალიან სენსიტიურია და საზოგადოების მხრიდან ყოველთვის არსებობს ამ მაჩვენებლის მიმართ განსაკუთრებული ინტერესი. შესაბამისად, მოგეხსენებათ, 2014 წლის აღწერის შედეგების მიხედვით დაფიქსირდა მოსახლეობის რაოდენობის კლების ტენდენცია და იმავდროულად ურბანიზაციის დონის მაჩვენებლის მნიშვნელოვანი ზრდა. კერძოდ 52%-დან 56%-მდე, 57%-მდე გაიზარდა, ასე ვთქვათ, ქალაქის მოსახლეობის წილი. თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ ქალაქში უმუშევრობის დონე გაცილებით მაღალია სოფელთან შედარებით, დაახლოებით 23%-ია ქალაქში და 5%-ის ფარგლებშია, ასე ვთქვათ, სოფლად, ქალაქის მოსახლეობის წილის ზრდა ბუნებრივია ავტომატურად განაპირობებდა ან თელ დინამიკურ წრეში, ასე ვთქვათ, სხვას რო თავი დავანებოთ, უმუშევრობის დონის მაღალ მაჩვენებელს. ჩვენი კვლევის შედეგების მიხედვით 2017 წელს წინა წელთან შედარებით უმუშევრობის დონე უმნიშვნელოდ შეიცვალა, ანუ შემცირდა 0.1%-ით. რაც შეეხება ამ დონის ცვლას, ასე ვთქვათ, დონის მატებას და ისტორიული წრის გადაანგარიშებას, ამასთან დაკავშირებით დამატებით გავმარტავ, რომ ჩვენ გარდა იმისა, რომ გამოიყენეთ უახლესი აღწერის მონაცემები, განვახორციელეთ, ასე ვთქვათ, შერჩევის ზომის გაზრდა, კერძოდ 3400-დან 6000-მდე გაიზარდა შინამეურნეობების რაოდენობა, ანუ უფრო მეტი შინამეურნეობის გამოკვლევა ხორციელდება, უფრო მეტი რესპონდენტის გამოკითხვა ხორციელდება აღნიშნული მეთოდის დანერგვით, რაც შედარებით მაღალ ხარისხს უზრუნველყოფს. ასევე მსოფლიო ბანკის რეკომენდაციით ჩვენ ეს კვლევა ცალკე კვლევის სახით, სრულ მასშტაბიანი და დამოუკიდებელი კვლევის სახით ჩამოვაყალიბეთ. მისი კითხვარის რევიზია მოვახდინეთ და დეტალიზება განიცადა ამის საფუძველზე კითხვარმა, კერძოდ 7 გვერდიდან 15 გვერდამდე გაიზარდა. რამდენი შეიძლება იყოს ცდომილება ახალ მეთოდოლოგიაში? ცდომილება ზოგადად 1.5 პროცენტული პუნქტის ფარგლებშია იყო და ეს შემცირდა 1.2%-ულ პუნქტამდე. თუმცა კიდე უნდა აღინიშნოს ის, რომ ახალი მეთოდოლოგიით დათვლილი უმშევრობის დონე, რომელიც 2017 წელს პირველად გამოვაქვეყნეთ, უნდა ყოფილიყო შესაძარისი წინა პერიოდთან, რათა ელემენტარულად მოგვეხდინა ეს ჰარმონიზება ისტორიულ წრიდან. ამისთვის განხორციელდა ამ საერთაშორისო დაღიარებული მეთოდებით წინა მწკრივების გადათვლა, გადაანგარიშება. სახეზე მივიღეთ იგივე, თითქმის იგივე ტრენდი, სადაც რაღაც ბოლო 10 წლის განმავლობაში კლების ტენდენცია გრძელდება, თუმცა უმუშევრობის დონე გაიზარდა მთელ ამ ისტორიული მწკრივის განმავლობაში. ტრენდი იყო შემცირების, თუმცა უმუშევრობის დონე გაიზარდა, უმრავლესობა ძველ მეთოდოლოგიასთან შედარებით. უბრალოდ დონე, ასე ვთქვათ,
ძველ მეთოდოლოგიასთან შედარებით მეტი. ანუ მონაცემები უფრო მეტად დაზუსტდა და მოვიდა რეალობასთან უფრო მეტად ახლოს. ყველაზე ესეთი კრიტიკული ნაწილი, როგორც წესი ყოველ წელს უმშევრობის დონის დათვლის მეთოდოლოგიის არის თვით დასაქმებულების მაღალი წილი, რომელიც სტატისტიკურად ყოველთვის მაღალია ყველა წლის მაჩვენებელში და რაზეც ძირითადად მოდის კრიტიკა, რომ გარკვეულ წელს სხვა წესით, სხვა მეთოდოლოგიით უნდა ითვლებოდეს და თვით დასაქმებულები არა ისახებოდეს შრომის სტატისტიკაში, უბრალოდ უმუშევრობის სტატისტიკაში. თუ ფიქრობთ, რომ რამე შესაძლებელია შეიცვალოს ამ მიმართულებით? როგორც მოგეხსენებათ, ზოგადად საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ საქსტატი აღნიშნული კვლევის განხორციელებისას და აღნიშნული კატეგორიების შეფასებისას ეხმარება საერთაშორისო ინსტიტუტების, კერძო შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მეთოდოლოგიას. შესაბამისად, ამ რეკომენდაციების მიხედვით თვით დასაქმებულები განიხილებიან როგორც დასაქმებულთა მნიშვნელოვანი ნაწილი. ზოგადად სტრუქტურას თუ დავაკვირდებით, 15 წლისა და უფროსი ასაკის მოსახლეობა ქვეყანაში 3.700.000 მოსახლიდან დაახლოებით 3 მილიონის ფარგლებშია, აქედან დაახლოებით 1.700.000 გახლავთ, ასე ვთქვათ, დასაქმებულთა რაოდენობა. დასაქმებულთა რაოდენობაში კი დაახლოებით 880.000 თვითდასაქმებულია. დანარჩენი მოდის დაქირავებული. თვითდასაქმებულს რასაც ვარქმევთ, ის რამდენად სწორია? ეს სწორია თუ არასწორია, ამაზე ავსაუბრობ. ეს არის შემოთავაზებული, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საერთაშორისო ინსტიტუტების მიერ, შესაბამისად მათ მიერ შემოთავაზებული წესების მიხედვით ხორციელდება მათი კლასიფიცირება. ვის არქმევთ თვითდასაქმებულს? თუმცა უნდა აღინიშნოს კიდევ ერთი გარემოებაც, რომ ბოლო პერიოდში თვითდასაქმებულთა წილი კლების ტენდენციით ხასიათდება დასაქმებულთა სტრუქტურაში, შესაბამისად ამზე არდია დაქირავებით დასაქმებულთა წილი. აქვე მინდა განმარტო, რომ ამ მეთოდოლოგიის მიხედვით უმუშევართა კატეგორიას წარმოადგენთ ის პირები, რომლებიც გასული ერთი კვირის განმავლობაში არ მუშაობდნენ, თუნდაც ერთი საათითაც კი, აქტიურად ეძებდნენ სამუშაოს გასული თვის განმავლობაში და იმავდროულად მზად იყვნენ სამუშაოს დასაწყებად მომდენო ორი კვირის განმავლობაში. ასეთის კატეგორია ჩვენ გვაქვს დაახლოებით 278.000 კვლევის შედეგების მიხედვით და სწორედ მათი წილი ეკონომიკურად აქტიურ მოსახლეობაში წარმოადგენს უმუშევრობის დონეს, რომელიც 2017 წლის კვლევის შედეგების მიხედვით 13.9%-ს შეადგენს. მაინტერესებს, პირველ კვარტალს თუ შევხედავთ, 14%-იანია უმუშევრობის დონე, რასაც ალბათ ვერ შევადარებთ 2017 წლის თვიან მაჩვენებელს, ალბათ კი არა, ნამდვილად ვერ შევადარებთ, თუმცა რამდენად ტენდენციურია ეს პირველი კვარტლისთვის, რამდენად ადეკვატური მაჩვენებელი? მოკლედ, ეს პირველი შემთხვევა არის, როდესაც საქსტატმა კვარტალური მონაცემები გამოაქვეყნა. 2018 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით 14%-ისგან ესაზღვრა უმუშევრობის დონე. მისი შედარება სეზონურობის ფაქტორიდან გამომდინარე 2017 წლის წლიურ მონაცემებთან პრინციპულად დაუშვებელია, გამომდინარე იქედან, რომ თუ დავაკვირდებით ეკონომიკაში მიმდინარე ტენდენციებს და სხვა მაჩვენებლებსაც, ზოგადად პირველი კვარტალი ეკონომიკურად ყველაზე დაბალი აქტიურია. შესაბამისად, უმუშევრობის დონე პირველ კვარტალში ლოგიკურად სხვა კვარტლებთან შედარებით, სხვათანავარ პირობებში უფრო მაღალია. რატომ? იმიტომ რომ თუნდაც თვითდასაქმებულთა რაოდენობა იგივე ვახსენე, მე საკმაოდ მნიშვნელოვანი წვლილით არის წარმოდგენილი დასაქმებულთა რაოდენობაში, დაახლოებით 880.000-ია. აქედან სტრუქტურაში ძალიან დიდი ნაწილი სოფლის მეურნეობის დარგშია დასაქმებული, თვითდასაქმებულებს გულისხმობ და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ პირველი კვარტალი ზოგადად სოფლის მეურნეობის დარგისთვის საკმაოდ ნაკლებად, ასე ვთქვათ, აქტიურია, შესაბამისად უნდა გქონდეს მოლოდინი, რომ მომდენო კვარტლების განმავლობაში აღნიშნული მაჩვენებელი უფრო დაბალი უნდა იყოს. მუშაობის მაჩვენებელი გულისხმობ. ასევე არსებობს სხვა დარგები, რომელიც დაბალი აქტიურობით გამოირჩევა, მაგალითად მშენებლობის დარგში პირველ კვარტალში საკმაოდ დაბალია აქტიობა, რაც ნიშნავს იმას, რომ მშენებლობის დარგში პირველ კვარტალში შედარებით ნაკლებია დასაქმებული სხვა კვარტლებთან შედარებით. ამიტომ სწორი ანალიზისთვის კვარტალური მონაცემები აუცილებლად
იმ წინათლის შესაბამის პერიოდის კვარტალთან უნდა შედარდეს, რომელიც რომელიც არ გვაქვს შესადარებლად. გასაგებია. ჩვენ ჟურნალისტის მიმოხილვის დროს მოვისმინეთ გარკვეული ინიციატივა ოპოზიციისგან, რომელიც მოითხოვს, რომ პრემიერ-მინისტრს არ ექვემდებარებოდეს საკსტატი და გარკვეულწილად პარლამენტის წინაშე იყოს ანგარიშვალდებული. თქვენი აზრით, რამდენად შესაძლებელია, რომ ეს მოხდეს იმ შემთხვევაში, თუ ოპოზიცია მოახერხებს საკუთარი ინიციატივის გატანას? მინდა გითხრათ, რომ ჩვენ სრულიად დამოუკიდებელი უწყება ვართ და საპარლამენტო რესპუბლიკაში ანგარიშვალდებული პარლამენტის წინაშე ყველა უწყება არის შესაბამისად. ეს ჩვენზე არ არის აბსოლუტურად დამოუკიდებელი და მინდა გითხრათ, რომ ეს ჩვენზე ვერ მოახდენს გავლენას ამა თუ იმ მეთოდოლოგიის გამოყენებასთან დაკავშირებით. და ჩვენც აუბრის შესაბამისი საგანონმდებლო პროექტი და თუ იქნება შესაბამისი კანონი საქსტატის და ჩვენი სისტემას იხემძღვანელებს მისით. და ჩვენც აუბრის ბოლოს ასე მინდა გითხოთ, თქვენი პირადად თქვენი აზრით, როგორც ამ უწყების ხელმძღვანელის და სპეციალისტის, რამდენად რეალურად ასახავს ქვეყანაში მუშევრობის დონეს ეს მაჩვენებლები, რაც გამოაქვეყნეთ? რა თქმა უნდა, მე ჯერა თითოეული მონაცემის, რომელსაც ჩვენ ვაქვეყნებთ, და კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმას, რომ იმ პირობებში, რომ რა მეთოდოლოგიას ჩვენც მიყენებთ, ეს ასახავს სრულიად რეალობას და ამ მონაცემების ხარისხში მე პირადად არც ჩემს თანამშრომლებს ეჭვიარებარებ. თუმცა ბოლო დროს საქსტატის მიერ რამდენიმე მეთოდოლოგიის ცვლილება, მათ შორის ინვესტიციებთან დაკავშირებითაც იყო გარკვეული ცვლილება, გარკვეული სპეკულაციები გააჩინა, რით შეგიძლიათ ამას უპასუხოთ? ისეთ რაშია საქმე, როდესაც ჩდება ახალი წყარო, ჩვენ აუცილებელია მისით ვიხემძღვანელოთ და საზოგადოებას შევთავაზოთ უფრო განახლებული და რეალური ციფრები. ეს ჩვენი ფუნქცია და უმნიშვნელოვანესი ვალდებულება არის. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. გოგიტა თოთრაძე, საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელი დირექტორი, გახლდათ ჩვენი სტუმარი, ვსაუბრობდით უმუშევრობის დონესთან დაკავშირებით გამოქვეყნებულ ახალ მაჩვენებლებზე. საქართველომ 2015 წელს აიღო ვალდებულება ეკონომიკის ყველა სექტორში სათბური გაზების გაფრქვევა შეამციროს. პარიზის შეთანხმების თანახმად 2030 წლისთვის სათბური გაზების ემისია 15%-ით უნდა შემცირდეს. შეთანხმებით განსაზღვრული ვალდებულებები და სამოქმედო გეგმა დღეს რეგიონული დიალოგის ფარგლებში